ბატონო. უკვე ყველა ვიცით, რომ ოქტომბერში საპარლამენტო არჩევნები განსხვავებულად ჩატარდება, რაც იმას ნიშნავს, რომ ხმას ელექტრონული ტექნოლოგიების გამოყენებით მივცემთ. ხმის მიცემის ეს ფორმა ჩვენთვის სიახლეა, თუმცა არჩევნებამდე შეგვიძლია რომ კარგად გავერკვეთ ხმის მიცემის ახალ წესებში. თამარ ბუბაშვილი გვერდდება ახლა პირდაპირ ეთერში იმიტირებული საარჩევნო უბნიდან. თამარ, გისმენთ, ძალიან მონდომებულები, იმიტომ რომ არ შეგვეშალოს არაფერი, ცოტა რთული პროცესია მაინც ასე თეორიულად, მაგრამ პრაქტიკაში როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი, გვაჩვენე. კარგი ამარაფლაფას მაგრამ გილამშვიდობისა, მოგესალმებით თბილისის კლასიკური გიმნაზიიდან, სადაც ერთ-ერთი ეს იმიტირებული საარჩევნო უბანი არის მოწყობილი. ზოგადად მთელი დღის განმავლობაში მთელი საქართველოს მასშტაბით 600-მდე იმიტირებული უბანი გაიხსნება, ასე რომ ვისაც გაინტერესებთ, რომ თავად გაიაროთ ყველა ის საფეხური, ნახოთ ის ელექტრონული ტექნოლოგიები, რომლის საშუალებითაც შევძლებთ ოქტომბერში არჩევნებზე ხმის მიცემას, დღეს გაქვთ ამის საშუალება, რომ წინასწარ ეს ყველაფერი ნახოთ და მიბრძანდეთ აი ამ 600-მდე იმიტირებულ საარჩევნო უბანზე. დეტალებზე უკვე, რა თქმა უნდა, ჩვენს მასპინძელთან ერთად ვისაუბრებთ. ნათია იოსელიანი არის დღეს ჩვენთან ერთად, ცესკოს პრესპიკერი. ქალბატონო ნათია, თქვით, რომ 600-მდე იმიტირებული უბანი იქნება მთელი დღის განმავლობაში მთელ საქართველოში. მოდით რომ გვითხრათ ზუსტი საათები, მოქალაქეებს რა დროიდან რა დრომდე შეუძლიათ მისვლა ამ უბნებს და ასევე სად და როგორ ნახოთ, თქვათ, ჩვენ სახლთან ახლოს რომელი იმიტირებული უბანი არის, სადაც მისვლა შევძლებთ. დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ცენტრალური საარჩევნო კომისია დღეს ელექტრონულ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით კიდევ ერთ მასშტაბურ პროექტს იწყებს და, როგორც თქვენ ძანეთ, საქართველოს მასშტაბით 598 საარჩევნო უბანზე ყველა ამომრჩეველს ექნება იმის შესაძლებლობა, რომ მოვიდნენ და იმიტირებულ კენჭისყრაში მიიღონ მონაწილეობა. რაც შეეხება უბნების ჩამონათვალს, უბნების ჩამონათვალი შეუძლიათ რომ ნახონ ცენტრალური საარჩევნო კომისიის ოფიციალურ ვებგვერდზე და მობრძანდნენ მათთვის სასურველ საარჩევნო უბანზე. სიახლეები ბევრია და სწორედ ამ სიახლებთან დაკავშირებით მათ შეეძლებათ რომ მიიღონ ამომწურავი ინფორმაცია საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებისგან და უშუალოდ გაეცნონ ჩვენ სიახლეს ელექტრონული ტექნოლოგიების სახით. ქალბატონო ნათია, ანუ მთელი დღის განმავლობაში, როდესაც მოკეთ ვებგვერდზე ნახავთ თქვენთვის სასურველ მისამართ, დილის 11 საათიდან საღამოს 6 საათამდე შეგიძლიათ რომ აი ამ უბნებზე მიხვიდეთ და მისცეთ, ასე ვთქვათ, იმიტირებულად ხმა. თუმცა სანამ მოდით მოქალაქეები აი ამ იმიტირებულ საარჩევნო უბნებზე მივლენ, მანამდე იმედის დილის მაყურებელსაც მოკლედ კიდევ ერთხელ ჩვენ ადრეც გვისაუბრია ამ თემაზე, მაგრამ კიდევ ერთხელ რომ ვაჩვენოთ, რა დაგხვდება ოქტომბრის არჩევნებზე, როდესაც მივალთ. დიდი სიამოვნებით. დავიწყოთ იმით, რომ ამომრჩევლებს 26 ოქტომბერს საარჩევნო უბანზე მოსვლა შეეძლებათ დილის 8 საათიდან საღამოს 8 საათამდე. აუცილებლად უნდა იქონიონ საქართველოს მოქალაქის პირადობის დამადასტურებელი მოწმობა ან საქართველოს მოქალაქის პასპორტი. პირველი ნაბიჯი, ეს არის მარკირების პროცედურის შემოწმება. ამის შემდეგ ისინი შემოდიან საარჩევნო უბანზე და მოდიან რეგისტრატორთან. აი, აქედან იწყება სიახლე. სიახლეები, დიახ. როგორც ხედავთ, ეს არის ჩვენი ვერიფიკაციის აპარატი, ერთ-ერთი სიახლე, ერთ-ერთი საარჩევნო ტექნოლოგია, რომელსაც გამოვიყენებთ პროცესში. სწორედ აი ამ ვერიფიკაციის აპარატის მეშვეობით ხდება ამომრჩევლების ელექტრონული რეგისტრაცია. რას ნიშნავს ეს? ამან ჩაანაცვლა სამაგიდე სიები, რომელიც განთავსებული იყო რეგისტრატორის მაგიდასთან. მოდით ახლა ვნახოთ ძალიან მარტივად, როგორ მოხდება სულ რამდენიმე წამში ამომრჩევლის ვერიფიცირება. ამოდის მონაცემები, მათ შორის არის პირადი მონაცემები, პირადი ნომერი, ფოტოსურათი და ასე შემდეგ. ქალბატონათი, ასევე უნდა ვთქვათ, რომ თუ მაგალითად ამომრჩეველი მივა სხვა უბანზე, ან ეცდება რომ ვთქვათ მეორედ მისცეს ხმა, აი აქ გამოჩდება ეს ყველაფერი, ხო, რა მოხდება ასეთ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენი ვერიფიკაციის აპარატი საკმაოდ მაღალ ხმას გამოსცემს, რომლის გაგონებაც ყველა შეეძლება საარჩევნო უბანზე. ჩვენ შეგვიძლია ეს ახლა ვცადოთ, აი ნახეთ, ჩვენ მაგალითად იმის შემდეგ, რაც მოხდება ამომრჩევლის მიერ წარდგენილი დოკუმენტისა და ეკრანზე ამოსული მონაცემების იდენტიფიცირება, ამ შემთხვევაში ქვითარი ამოიბეჭდება. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქვითარზე ხელის მოწერით ადასტურებს ამომრჩეველი არჩევნებში მონაწილეობას. გახსოვთ თქვენ, რომ სიაში ვაწერდით ხელს, თუმცა ახლა უნდა მოვაწეროთ ამ ქვითარზე ხელს. ეს მონაცემები რაც იყო ჩატვირთული აი ამ აპარატში და სწორედ აქ გვეკითხება, რომ ხომ სწორედ აიგეთ და ფითარი და დიაქ აწერს ამომრჩეველი ხელს.
Ანუ აი ამ ქვითარზე ხელის მოწერის შემდეგ ვიღებთ ბიულეტენს. დიახ, ეს ნიშნავს, რომ ამომრჩეველი უტყუარი დადასტურება იმისა, რომ ამომრჩეველმა მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, ეს რჩება ჩვენთან, ვარდება დალუქულ გაუმჭვირვალეს არჩევნო ყუთში და განსხვავებულია ბიულეტენიც, ხო რა თქმა უნდა. განსხვავებულია, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მარკირებას იკეთებს ამომრჩეველი, ვიდრე ხელს მოაწერს აი ამ ქვითარზე, ესეც მნიშვნელოვანია, ანუ მარკირების პროცედურა ძალაშია დარჩენილი და აი ამის შემდეგ უკვე გადაეცემა რეგისტრატორის მხრიდან ამომრჩეველს ბიულეტენი. ბიულეტენი არის განსხვავებული, როგორც ხედავთ, ასევე სიახლეა იმაში, რომ ბიულეტენის შევსების წესიც განსხვავებულია, ასევე ბიულეტენი აღარ იკეცება და აღარ იდება კონვერტში, ამისთვის ჩვენ გამოვიყენებთ ჩარჩო კონვერტს, ფარულობის უზრუნველსაყოფად და ძალიან მნიშვნელოვანი რაც არის. რეგისტრატორის მაგიდასთანვე ამომრჩეველი საცდელ წრეს აფერადებს. ანუ ჩვენ აღარ ვხაზავთ, აღარ ასე ვთქვათ, აღმნიშნავთ, უნდა გავაფერადოთ ჩვენთვის სასურველი კანდიდატი. აი, ნახეთ, ეხლა ეს არის ნიმუში, რა თქმა უნდა, ბიულეტენის ნიმუში. ამომრჩეველი მისთვის სასურველი სუბიექტის წინ არსებულ საცდელ წრეს გააფერადებს, მაგრამ ამას გააკეთებს ფარული კენჭისყრის კაბინაში, თუმცა მანამდე რეგისტრატორი მას ასწავლის და ეუბნება, რომ სრულად გააფერადოს, ეხლა როგორც მე ამას ვაკეთებ. დიახ, ანუ საცდელი წრე რეგისტრატორთან უნდა გავაფერო და ასევე ჩვენი კალმებით მისვლა საჭირო არ არის, იმიტომ რომ სპეციალურად ორი კალამი იქნება, რომელიც დახვდება ამომრჩეველს ფარული კენჭისყრის კაბინაში, შევახსენოთ ამომრჩეველს, რომ ფარული კენჭისყრის კაბინაში არჩევანს აკეთებს მარტო, იკრძალება ფოტო და ვიდეო გადაღება და მას შემდეგ რაც ის ხმას მისცემს, უკვე გადაინაცვლებს კიდევ ერთ სიახლესთან, რომელიც არის, ანუ ვიღებთ ბიულეტენს, მოვნიშნავთ და ასე ვთქვათ რეგისტრატორთან, გვასწავლის ბიულეტენის შევსების წესს, ასევე ჩარჩო კონვერტის გამოყენების წესს, შევდივართ ფარული კენჭისყრის კაბინაში, ვაკეთებთ ჩვენს არჩევანს, დავფარავთ ბიულეტენს, და ვაბრუნებთ და საცდელი, ასე ვთქვათ, აი ასეთი სახით მოვდივართ უკვე, რომ ვცადოთ ხმის მიცემის აპარატში, ასე ვთქვათ, ბიულეტენის. აი, ვაძლევთ ხმას. ხო, აი ამ აპარატში. ეს არის ხმის მთვრელი აპარატი, რომლის საშუალებითაც ამომრჩეველი იღებს მონაწილეობას არჩევნებში, ძალიან მარტივად. მე აქვს ჩვენს აპარატს ჩარჩო კონვერტი. მხოლოდ ბიულეტენს ვაცურებ და ჩარჩო კონვერტი რჩება ამომრჩეველთან. ეხლა ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია ამოდის ეკრანზე. თქვენი ხმა მუშავდება, ანუ ასკანერებს ბიულეტენს, ჩვენი აპარატი ხმაც გაიგეთ, რომ ჩავარდა და ხმა მიღებულია, სანამ ამას არ დაინახავს ეკრანზე ამოსულს ამომრჩეველი, ელოდება ამ პროცესს და აი ამის შემდეგ ტოვებს ჩარჩო კონვერტს და ბრუნდება სახლში. სულ ეს არის, აი ეს პროცედურაა გასავლელი, ჩვენი დაკვირვებით ერთ წუთამდე დრო დაჭირდება ამომრჩეველს ამისათვის, ასე რომ ვიდრე 26 ოქტომბერი მოვა, ყველას ვეპატიჟებით, რომ მობძადნენ დღეს და ნახონ, თავად გამოსცადონ ელექტრონული ტექსტი. ძალიან დიდი მადლობა, ასე რომ დღეს 6-ამდე საარჩევნო იმიტირებულ უბანზე ყველა შეგიძლიათ დილის 11-დან საღამოს 6 საათამდე მიბრძანდე და თავად გაიაროთ ყველა ეს საფეხური დაგემშვიდობებით, მე წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობა თამარ ბუბაშოს და მის რესპონდენტს საინტერესო ინფორმაციისთვის და რჩევებისთვის. მოკლედ.